ოპა! ჩვენ ისევ არ ვიმყოფებით ფოთში. დღეს არის ჩვეულებრივი კარგი დღე, რომ ნიკუშ ბებერო, ნუ სადა ხარ? მოდი, მოდი, ძმა, მოდი, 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 მოდი. მოდი, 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 აქ მოდი, აქ ძმა. მოდი, მოდი, მოდი. მოდი, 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 ესე მოდი. მოდი, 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 იქ გასასვლელია, მოდი. ნიკუშ, რა გაცვია ნიკუშ? მატარებელი თვაოს ქართული ბრენდია, მეგობრებო. სავ, შემახედე უკან რა მაგარი ხარ. რა ლამაზ, მატარებელი ეს რო გაკრულია ეგ. მატარებელი როგორ ხვდებით რომ მატარებელი, ანუ როგორც მატარებელი როგორც ვინმე როგორც ვიღაცას რო ატარებს და ასევე მატარებელი როგორც მატარებელი. ანუ მატარებელი. ეს არის ნიკუშას საჩუქარი რა, წამოუღეთ აბა. დაგვიგემოვნე ძმა. ხო, ხელით არის გაკეთებული. კრაფტი არის ძმა. ხილად რო არის გიქნას. რა არის? ო, სატელიტა Black Fortress-ი ჩემს YouTube-ს ასპონსორებდა რა. ნო. Black Fortress-ი არის თბილისური კალათბურთის გუნდი, რომელიც პოპულარიზაციას უკეთებს კალათბურთს, რომ ყველა ვიაროთ კალათბურთის მატჩებზე, იმიტომ რომ შეგვიძლია ერთ თითო მატჩი მოვიგოთ PS5 და ასე შემდეგ, ბევრი მე როგორც ვიცი, თუფაქმა Black Fortress-ის გამო სულ ყველას კარგადია ძმა, მეს კოწარუხია. შენ კარგად ეგ. აბა კოწარუხი შეუკვეთი და მარცხ ხო არ მევიდოდე. ეგ, ქიშვარ და კარკადეს მოუკლია შენ. შოთაც კიდე კოწარუხით. წავა რა. ჩემი კეთილი ვინ არის რა? ჩემი კეთილი. ვინ ხარ შენ ესეთი კეთილი ბიჭო? ადამიანი ხო? რა არის ადამიანი? მე რატო არ უთხარი ძვლები გაიმაგრე? აა რატო არ მე ძალიან ბევრს ვუთხარი უკვე და ცოტა. საქართველო ლიტვას ამხანაგური მატჩი სად უნდა ვნახოთ? შოპენჰაუერ პაულანერის საძმო, რომელიც არის საუკეთესო. დიახ და ჩვენი ადგილი, VIP ადგილი გველოდება. ამ ვიდეოში ძალიან ბევრს გაიგებთ, თუ სად უნდა ვიკვებოთ სწორად და სად უნდა გავაკეთოთ სწორი არჩევანი ფეხბურთის. ოი. აი, კაროჩე, უკვეთავთ მიუნხენურად, რომელიღაც 109 ლარი სავით, გაუფილტრავი და კიტრი-პამიტრი სალათი რა, ნიკუშ ბებერო რა და წავიდა კედელზე რაც არის ის ფიცრები. ლოცაო, ბატონ მეფეს და ქალბატონ და ლაიტბოქსი, ლაიტბოქსი რო არის, ეგენი მიდის გამარჯვებაში. ლაიტბოქსი? აი აი ეს გადავდით იქ. აჰა. ესენიც? კი, ეგენიც კარტიას რაც არის ყველაფერი გამარჯვებაში. გაგიმარჯვეთ. ვარჩი. და ანახე რომ ყველა ადგილი თავისუფალია. მაგედან ჩანს. ამოდის და ორ ზღვა შუა ბრწყინდება. რამდენი? 0-4. 0-4 ჩვენ სასარგებლოდ? 3-1. არა. სამით, კაი, 3-1. მე 3-1. მაშინ მერე გამოიტანეს ბურთი ლიეტუელებმა პასის გაკეთება გადაწყვიტა კვარაცხელიამ და არა კარში დარჩა. მამა გერიშვილი იყო ახლოს მიზანთან. შეეძლო მას გარეთ. დართხა არაზუსტად. ჯერ გვახსოვს ის არ არის ნაკრების წინააღმდეგ ბოლო წუთზე ქონდა თავისი შანსი იზიმამა. თვითონვე მიიწევს. შეარჩევეს ბურთი იცავ ქართული ფეხბურთელები, დავითაშვილი მოუტყამს, დაიბლოკა ეს დარტყმა. პა დაიბლოკაო სიმონ. ყოველ შემთხვევაში სრულდება ჯარიმა ამ ლოკალიზაციაში. ჯარიმა ლიეტუვის სასარგებლოდ ურტყავს ანდრეი შევჩენკო, ბურთთან არის გრეგორი ლეფსი, ერთმანეთს ეჩურჩულებიან თუ რომელი მხრიდან დაარტყამს. მოცემული პოზიცია ორივისთვის ხელსაყრელია, ვინაიდან კარგად შეიჭრა ლენასთან თმები 15 ნომერმა. ემზადება დასაქმელად. ძალიან ვიწრო ყუთში ნახავთ ვინ შეასრულებს ამ ძალიან სახიფათო ჯარიმას. ძალიან სახიფათო ჯარიმა. გამორბენი დარტყმა. და კარგი ჩაწოდების მცდელობა. სამუშაოა. ეს რო დავუბრუნდებით, როცა ეს ფლანგზე გამოსული რა თქმა უნდა, აცივდება მიუხედავად რომ მეშვიდე და ნომერი ჩვენს ლიდერს. და მეორესაც უკან გამოიტანა ბურთი გადაცემა ფლანგზე და გადრანი გადრანის დარტყმა ახლა უკვე, აი, კვარაცხელიას რო დაერტა, ეხა ეს სხვანაირად წავიდოდა, ხო? ეს დროს ხშირად უწევს ფეხბურთელებთან ლაპარაკი შეხვედრის მთავარ მსაჯს. გასინჯი აბა ხორცი. და შინაარსის დონეზეა გამოყენებული ყურადღება. მაგარია. ჩააწოდა კვარაცხელიამ. ბოლოს შენ მაგარი. შეიძლება დაიბრძოლა მამაგეიშვილი. ძალიან კაია. მოუპოზიციურ მოვლენა მორობიოვასი ტექნიკურად თამაშობს ბოროტა კვლავ. ხორცი არის 10-დან 9, ბრატ. 9.7, რომ მოტივაცია გქონდეთ რა, რომ ძალიან კაი. გრძელი პასი. შიომისი ჩაერთო ძალიან კარგად შეტევაში. სულ ფეხებზე გვკიდია ფეხბურთი ამ წამს რა. თამაშობაში. ადუში ვარ რა, ადუში ვარ. გადაადგილება არ აქვთ მაინც და მაინც და ჩაკვეტაძე და დავითაშვილი. დაარტყა კვარაცხელიამ გრძელი ბურთი. სულ ოდნავ твою. სულ ცოტაც და გაიხსნებოდა ანგარიში დღევანდელ შეხვედრაში. ჩაკვეტაძეა ბურთით მარცხენა ფლანგზე. ვა სა კურთხევის შესაძლებლობა. ცუდად ხარ? ბევრი ჭამე? შემთხვევით არის თან მაღალი. ჩემი აზრით ერთი ორი სტეიკის ჭამა კიდე შეგიძლია. ჩაწოდება ძალიან სახიფათო არა. აი, ჯერ კიდე ამ დონეზე ვართ რა. ჩემო გამომწერებო, დაგლოცავთ. კუთხური მოიპოვა 32 საათში. ეს სამი თვის საუკეთესო არჩევანი ძმა. მე რა სწორი გადაწყვეტილებაა პაულანერის საძმო. შენ პაულანერის საძმოში გაწევრიანებული ხარ ძმა? ვაგრძელებთ მეორე ტაიმი ძვირფასო მეგობრებო. ნიკას შეუძლია კვლავ ორი გოლის გატანა, მაგრამ ესეთები ჩავთვალე რა შენ. კაი, 100 კაცი გვიყურებს მაქსიმუმ რა. სინდრიდასი ამბობდა თამაშის წესს. კვარაცხელია უკმაყოფილოა, იმიტომ რომ ლიეტუველები მთელი ტაიმის განმავლობაში ჭეყავენ ძმა. განმავლობაში ჭეყავენ. ხისტად თამაშობდნენ, განსაკუთრებით ხო კვარაცხელიას წინააღმდეგ. კაია. ის ათეულის 9 ნომერი. ვინც ონლაინ გეივლის, გამეივლის და ამ ვიდეოზე დააწკაპებს, ყველას გაუგიდეს. გალი. კვარაცხელია. აჩქარდა ხვიჩა. აზაროვთან გაითამაშა ბურთი. მერე ძლიერი პასით გადაიტანა თამაში მარჯვენა ფლანგზე მამაგეიშვილი. შევიდა შიგნით მამაგეიშვილი დაატოვა ბურთი. ეს პასი არაზუსტი იყო მექვაბიშვილის. გამოიტანეს ბურთი ლიეტუველებმა გადრანი. დავითაშვილი. ქუსლი ტოვებს ბურთს. მექვაბიშვილი. ფლანგზე დიდხანს ითხოვდა ბურთს, თუმცა არ არისკავს ახლა. თვალი, გელაშვილი. გაღლანი. უკან მამაგეიშვილი. გაუხსნია ანგარიშის. განმეორებით მიხა უტაძის პენალტი. თავის ცოტა მინდოდა რა და კაროჩე. მეგობრებო, ეს ვლოგი ჩავარდა რა. ნიკო, არ ვარგა ეს ვლოგი ძმა. არ დავდო. არ დავდო? არა. კაი, არ დავდო. არც დარდობ და არც დავდობ. მონაკვეთი იმენა კონტენტია რა. აი. მიქა უტაძეს დუბლი. მეგობრებო, 2-0 დასრულებულა. ოპა. ფეხბურთი სამწუხაროდ ჩვენ მოგვიწია წამოსვლა. წამოვედით რა და ხო აზე ხათუში ვარ რა, ცოტა ჯონ YouTube-ი ცოტა გაზარდე რა, ცოტა ცუკერბერგი. განადგურებულები ვართ რა, მეგობრებო რა და ცუკერბერგი, ცოტა გაზარდე რა, ცუკერბერგი. ხარა, ო ჯერ 100 დოლარი ნაოშინგე რა მუშ გადამიჯე. ბანკი ეგ არის რომ ჩვენ ერთ კურსას ვმენებს რა. ხა დაო 100 დოლარიან ნაოში რა 100 დოლარიანი? აუ ჩემი კაი, ჩემმა ძმაკაცმა მითხრა არ არის იაფიანიაო. ვინ ჩემ ძმაკაცმა ძმა? აქ დაგინახა ეხა და მითხრა რომ ის ჩინურები უკეთიაო. ვინ ჩინურები უკეთია? აუ დაიცა ამას გავჩითავ რა. ვინ ჩინურები? ამას შემოგვეხო თავზე. კაი, ახალი ნაუშნიკები გამოასწორებ? ვინ ჩინურები? ნიკო, რომელ ხელზე, რომელზე?